ახ მხოლოდ არ დაიდარდოზე და ყველგან იქ სადაც საქართველოა და ყველგან იქ სადაც ინტერნეტია ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმრები ასე გრანდიოზულად დავასრულებთ მოკლედ შეიძლება ითქვას დღევანდელ ჩვენს გადაცემას თუმცა მანამდე წარმოგიდგინოთ მონატრებული უნიჭიერესი და უსაყვარლესი თაკო გაჩეჩილაძე როგორც იქნა გვე სტუმრა სალამი თაკო მოგესალმები და როგორც ხედავთ ანუ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე ასევე ინტერნეტის საშუალებით მეგობრებო შეგიძლიათ გვიყუროთ და როგორც ხედავთ ვინც ახლა გვიყურებს ესე იგი გვაქვს სატელეფონო Viber ჩართვა ანრი ჯოხაძესთან ანრი მოგესალმებით საღამო მშვიდობის ესე იგი ძალიან ცუდია მე როგორც ვიცი ქალაგარეთ იმყოფები სწორედ ამიტომაც ვერ მოხერხდო შენი ჩვენთან სტუდიაში ჩვენს უდარდო სტუდიაში მოსვლა როგორ ხარ როგორ განწყობაზე ხარ თუ შეგიძლია გითხარი აქვე სად იმყოფები და შეზეკვე დავაპრებიერო თქვენი დუეტი. სიამოვნებით ვიქნებოდი დღეს თქვენთან უბრალოდ დღეს ჩვენმა მეგობრებმა გახსნეს კავთისხევი რეზორტი და სადაც ამოვედით გარკვეული წრე ჩვენი მეგობრების და დღეს რაღაცა ესეთი დასვენების დღე მოუწყვეთ საკუთარ თავს. გასაგებია. კარგი და მოდი ანრი გითხარი რა შეხება სიმღერას დეკემბერი. თაკო და ანრი, ანრი და თაკო. ვის ეკუთვნის აიდია ამ ყველასეთს ნაცნობი სიმღერის თქვა ახალი ვერსიის, რომელიც თქვენს მიერ ჩაიწერა და დამზადდა. ეს არის ჩემთვის ძალიან საყვარელი დიდი კომპოზიტორის ნაწარმოები ზურაბ მჟავია. სხვა შორის ამ სიმღერას ჩვენს ბავშვობაში მღეროდნენ მერაბ სეფაშვილი და დარე ჯანგურასაშვილი. მე არ უნდა შევიცდები მეგონი, ხო, რა თქმა უნდა. არაცდები, კი. არაჩეულებრივად და იცი რა არის, ეს არის ერთ-ერთი როგორ გითხრა აი ქართული სიმღერებიდან რომელიც მიყვარს აი ხუთეულში შევიყვანდი აი ჩემს უსაყვარლეს სიმღერებში და კონკრეტულად ჩვენს ვერსიას რაც შეეხება ეს არის ასევე არაჩვეულებრივი სუპერ პროფესიონალი უნიჭიერესი ადამიანის ნიკა ნიკვაშვილის გაკეთებული ვერსია რომელიც სხვა შორის გადაცემა ავტოგრაფში შეასრულა მერაბმა თავად სოლო ვერსია იყო და წლევანდელ საახალწლო კონცერტზე მოგვიწია მე და თაკოს ამ სიმღერის შესრულება ამ ვერსიაზე და და ვიცი მიხარია ბედნიერი ვარ რომ ეს სიმღერა გაჩნდა ჩემს რეპერტუარში და განსაკუთრებით მახარებს ის რომ ეს თაკოსთან ერთად შევასრულე. იმიტომ რომ თაკო მართლაც განსაკუთრებით და გამორჩეულად გიყვარს. რა თქმა უნდა. მეც ასევე მიხარია რომ მე და ანდრის გვაქვს რამოდენიმე დუეტი აქამდე ჩაწერილი, მაგრამ ეს მაინც რაღაც განსაკუთრებულია. ასეთი აკადემიური დუეტი არ ჩაგვიწერი. ის სამწუხაროდ ანრი დაგვეკარგა, აი გამოჩნდა ისევ. ანრი, კარგ დასვენებას გისურვებთ და როდის გვესტუმრები ახლა უახლოეს მომავალში გვითხარი და დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ აღარ ჩახარ. როცა დამპატიჟებთ გესტუმრებით აუცილებლად თბილისში როცა ვიქნებ. მაშინ კარგად რომ დაისვენებ, ჩამოხვალ და სიახლეები იქნება. გელოდებით ჩვენთან ჰოლდინგში. მადლობა საინტერესო ჩართვისთვის. ჩვენც ასევე გოცნით ძალიან ბევრს. მე ვიცი რომ სულ რაღაც რამოდენიმე დღეში მიდიხარ ხო ვენაში. და მოდი აი გვითხარი, აი რაღაც მე ძალიან მოკლედ მინდა ვისაუბროთ აი ამ 4 წელზე ხო თუ 5 წელზე. როცა შენ მოგიწია შენი ოჯახიდან გამომდინარე წასვლა. თუმცა მაინც ცდილობ რომ გზაში იყოთ ხო ძირითადად. აი რამდენად მარტივია შენთვის ეს ყველაფერი? აი მე საშინელება. ხო რა. და მე ძალიან არ ვიცი, აი შევედი ემიგრანტების მდგომარეობაში და ჩემ მეგობრები მეძახიან ესე ხუმრობით თამო-თამო ემიგრაციას. და ნუ ფიქრობ რომ მართლა ეხა ხუმრობის გარეშე ვფიქრობ რომ ეს არის ურთულესი რაღაც, როდესაც შენ გიწევს შენი სამშობლოს, შენი ოჯახის, მეგობრების და ფაქტიურად შენი გულის დატოვება შენ სამშობლოში და მიდიხარ სხვაგან, რომელსაც არ ეკუთვნი, რაც არ უნდა კარგად იყო იქ. და აი რა ვიცი, აი
ძალიან კარგი ქვეყანა ავსტრია, ვენა, ულამაზესი და ზოგს უკვირს კიდევაც, რომ რატო გინდა დარჩენა და რატო არ გინდა რომ წახვიდე. Ну, я вкна, майнц ай эс чеми, რაც არის, ყველაზე ძალიან მიყვარს და იქ და რამდენი ხშირად ახერხებ ხოლმე თაკო ჩამოსვლას. Ну, საკმაოდ კიდევ კარგი, მაგ ხრივ საკმაოდ ხშირად ვახერხებთ, იმიტომ რომ რო არ ჩამოვიდე ხოლმე, ალბათ შეიძლება დეპრესიაშიც ჩავარდე. ეხლა მე აღნიშნე, რომ შენ ყველამ ვიცით, ის რომ უნიჭერესი მომღერალი ხარ, მაგრამ საუკეთესო დედა ხარ, მე როგორც ვიცი, აი ესა გაფასებენ, იმიტომ რომ თუნდაც შენი ოჯახიდან გამომდინარე, კი არა, შენი ოჯახიდან გამომდინარე, ის რომ გიწევს იყოფნა და თუნდაც ეს შენი საყვარელი საქმე, რომელსაც ეხლა დაუბრუნდი, ხო, შეიძლება ითქვას, ანუ რაღაცა პაუზასავით გამოვიდა, იმიტომ რომ შენ ოჯახს მიუძღვენი, ეს რაღაცა გარკვეული წლები გარდა იმისა, რომ მიწევს მერე არ მომღერია. აი ეს არის ჩემთვის წარმოუდგენელი, ხა ვერც ვაანალიზებ, რომ 5 წელი გავიდა და მე არ მიმღერია. ხო და აი ეს გამოდის მერე ის რომ ხარ. Ну, ეხლა ჩავთვით ახალ წელს მე და ანრის კონცერტა გამოსვლას. 5 წელი შესრულდება, რომ მე არ მიმღერია და ეს არის ჩემთვის რამაც. აი როგორი 5 წელი იყო. Თუ ეს ყველაფერი მაინც შვილებმა და ოჯახმა, ანუ რაღაცნაირად. Არა, ვერაფერმა ვერ შემიცვალა. Არა, მაგას ვერაფერი ვერ შეცვლის, იმიტომ რომ შვილები და ოჯახი კიდე ენით აუღწერელი და შეუფასებელი ბედნიერებაა, რომელიც. და ალბათ ეგ გაძლებინებს, ხო, ისე პროცესს მიქრა. რა თქმა უნდა, ის მაინც პირველ ადგილზეა, რა წარმატებასაც არ უნდა მიაღწიო. ჩემთვის მე ყოველ შემთხვევაში ვთვლი, რომ ოჯახი და შვილები არის ნომერ პირველი, მაგრამ ის არაფერ არ შემიცვალა, იმიტომ რომ მე იმისთვის დავიბადე, 8 თუ 9 წლიდან სცენაზე ვდგავარ და ნუ რა ვიცი, ეს არის ჩემთვის აი გალიაში რომ ჯამსვა და რომ ციხეში მომყოფო, ანუ ეს არის წარმოუდგენელი საქმე. არ ვიცი, დღემდე მიმართა გითხოთ, ვერ გეტყვით როგორ გავძელი აქ. ეხლა ანუ უბრუნდები ყველაფერს. იწერება თუ ჩაიწერა უკვე ალბომიც, ხო? როგორც ვიცი. ესე იგი რა, როდის გამოვა ალბომი, რამდენი სიმღერა იქნება, აი როგორ გითხრა და ქართულ მსმენელს და შენს გულშემატკივრებს ექნება თუ არა საშუალება. თქვენი რადიოს ფორმატიდან გამომდინარე, და ვიცი, ახლა ძალიან კი კარგია რომ რაღაც ეს პატრიოტული ქართული სიმღერები, მაგრამ თუ ესე არის, მაშინ ჩემი სიმღერები ვერ მოხვდება. ანუ იმ ალბომში სიმღერები ქართული ენოვანი არ არის. ინგლისურენოვანია და ну მარტო შეგიძლიათ გამონაკლისი, იმიტომ გააკეთოთ რომ მე ქართველი ვარ. А, ხო, ну ჩაიწერა რა სიმღერები, უმეტესობა სიმღერები ჩაწერილია. ხა. А, რომლებიც გამოვა ნელ-ნელა, ანუ ეს სინგლებად გამოვა EP, ესე როგორც ძახიან. Да, ну ბოლოს შეიკრება ალბომი, რომელიც აიტვირთება, ну რილიზი გამოსვლა ექნება Spotify-ზე და iTunes-ზე. Да, ну მე უკვე და ქართულ ენოვან სიმღერებს როდის აპირებ რომ ჩაიწეროს იგივე? არა, იცით რა, მე ხა საქართველოსში რო ჩამოვალ ხოლმე აუცილებლად ქართულად ჩავწერ სიმღერებს და ამას არ დავანებებ თავს და ვერ მოვეშვები, მაგრამ ძირითადი აქცენტი იქნება მაინც იქაურ კარიერაზე, იმიტომ რომ ჩემი ქვარი უცხოელია. თქვენი პროდიუსერიც არის, ანუ ხო. უცხოელია, იქ მუშაობს და ნუ მაინც გათვლა არის იქაურ მსმენელზე. ხო, იქაურზე და თუმცა პერიოდულად ესე იგი როცა საქართველოს ჩამოყვა, აუცილებლად იქნება ის ქართული სიმღერები. აუცილებლად. აი ეხლაც კი მოვასწარეთ, ხედავთ აი ამ ჩამოსვლაზე. თაკო, რა მინდა კითხო? მე რო მე თვარ ვსდები ეს საოცარი დღე და სხვა სიმღერებიც მას ეკუთვნის და ის სიმღერაც რომელსაც ახლა დავაპრემიერებ, რომელიც ძალიან პოპულარული იყო 90-იან წლებში და ამას ქუჩის ბიჭები ასრულებდნენ და მოდი გითხარი აი როგორ დაგეგმეთ ამ სიმღერის გაკეთება. ესე იგი ერეკლი დიდია არის ერთ-ერთი მართლაც უნიჭიერესი კომპოზიტორი, რომ რომელიც ჯერ კიდევ თინეიჯერი ვიყავი მე მის სიმღერებს რომ ასრულებდი, ეს საოცარი დღე. ეს საოცარი დღე სუპერჰიტი არის და ყველა მიცის, ხო? აი მაშინდელი, რავი, რამდენი წლის ვიყავი, მე 16 თუ 17 წლის ვიყავი და საახალწლო პროექტი რომ გააკეთა ანრი მიმეძე, პრაიმ შოუ საახალწლო პროექტი, დამირეკა და მითხრა რომ იდეა მაქვს რომ შენ ისევ შეასრულო ეს ერეკლე დიდიას სიმღერა, რომელსაც ადრე მღეროდა ქუჩის ბიჭები. ანუ გაცვლა ხდებოდა, კი ბატონო, მაგ პროექტში. ხო, სიმღერა გაცვლა ხდებოდა და ნუ მე რა თქმა უნდა სიამოვნებით და თავთი, იმიტომ რომ ჯერ ესეთი ირეკლი არის არჩეულებრივი კომპოზიტორი და ეს სიმღერა ქუჩის ბიჭების სიმღერა, ნუ რა თქმა უნდა მე მგონი ყველა მზე პირად ვიცით და რა ვიცი, მე მგონი კარგი გამოვიდა.
და ვის ეკუთვნის არანჟირება აი ამ ვერსიის? არანჟი ეკუთვნის ანრის და ლაზარე ადამიანს. და რომ სტუდიაში ჩაიწერა? ა, იცით რა, ეს ხო ლაივის ის იყო. ლაივად ჩავწერეთ და სტუდიაში ანრისთან ჩაიწერა. გასაგებია. კარგი, და ახლა როდის ჩამოხვალ ისევ საქართველოში, თუ იცი უკვე წინასწარ და აქვე მე როგორც ვიცი ორ სიმღერაზე თუ რამოდენიმე სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღებას საპირებდა. ანუ საუბარი ამ ალბომში შესულ სიმღერებზე თუ შეიძლება ეს სიმღერაც იყოს ან რომელიმე ქართული. არა. არა. ანუ ხო, როგორც გითხარით, ანუ ჯერ სინგლები გამოვა, ორი სინგლი, რომელზეც გადავიღებთ ვიდეოს. დიდი იმედი მაქვს, რომ არ გაცდება ზაფხულს, იმიტომ რომ მე მაინც მინდა, რომ ზაფხულში გადავიღოთ. და ну, მოკლედ ამ წლის ბოლომდე ყველა ვარიანტი ეს ორი იქნება. რაც დავაანონსეთ, ანუ ორი ვიდეო, ალბომი და ბევრი შეახლები. ალბომი არ ვიცი, მაგრამ ეს ორი ვიდეო და კიდე რამოდენიმე სინგლები იქნება და ალბომს როდის გამოუშვებს, ეს უკვე იმ კომპანიის პრეროგატივა, მე ზუსტად ეს დეტალები შემაქმარმაიც, მე არ ვიცი. შენი ქმარიც მოვიკითხოთ, მაშინ ჩვენი ეთერი და მე მინდა ბედნიერი მგზავრობა გისურო, როგორც ვიცი და კარგია რომ მოვასწარით და შევხვდით ჩვენს არ დაიდარდო სტუდიაში. მე მინდა რომ ვისარგებლო შემთხვევით და მოვეფერო მთელ საქართველოს, რაღაცა ძალიან სენსიტიური გავხდი ემიგრაციაში ცხოვრების დროს ქართველებს და მინდა გითხრათ რომ სადაც არ უნდა წავიდე ყოველთვის მახსოვხართ, მიყვარხართ და სულ ვამაყობ რომ ქართველი ვარ და ვახსენებ რომ მე ვარ საქართველოდან. და ის სიახლები რომელიც იქნება თაკოს შემოქმედებაში, ქართული იქნება ეს თუ არა ქართული, ყოველთვის გაჟღერდება ექსკლუზიურად ჩვენს ეთერში, მეგობრებო, და ახლა შეგვიძლია ემიგრანტებიც მოვიკითხოთ, იმიტომ რომ ძალიან ემიგრანტები აუცილებლად ემიგრანტი გვისმენს და ჩვენი ტალღის მეშვეობით რაღაცნაირად აი აბალანსებენ აი მონატრებას, რომელიც აქვს საქართველოს მიმართ და ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც აქ ელოდებათ. და მე ჩვენ მეგობრებო, რომ ახლა ადგეთ ყველანი და იცეკოთ. თაკო გაჩეჩილაძე იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის ისტორი. მადლობა კიდევ ერთხელ, ძალიან გაგვახარე შენი სტუმრობა და როცა ჩამოხვალ საქართველოში და ქართული სიახლეები გვექნება, გელოდებით ჩვენთან ჩვენს გადაცემაში. დასრულდა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ლაშა, შენ ჩაიფიქრე, ორი თაკო ვიყავით და აგისრულდება. დასრულდა ჩვენი გადაცემა და მოკლედ დგებით ყველანი და ვცეკვავთ. ადე კი იცეკვე, თაკო გაჩეჩილაძე. შეიყვარეთ და არ დაიდარდოთ.